ათასობით ადამიანი შეიკრიბა თავისუფლების მოედანზე, სადაც გაიმართა დახვედრის ცერემონია საქართველოს ეროვნული ნაკრების და პარალელურად სოციალურ ქსელში, რა თქმა უნდა, ვრცელდებოდა ფოტოები და ვიდეოები, თუმცა აღსანიშნავია ის, რომ ერთ-ერთი ვიდეო განსაკუთრებულად ვირუსულად გავრცელდა, რადგან მას ჰქონდა დეზინფორმაციული აღწერა. ამოჭრილი იყო პირდაპირ ეთერიდან ერთ-ერთი ფრაგმენტი, სადაც ისმის ერთ-ერთი წამყვანის დიმა ობოლაძის ასეთი კომენტარი: შენ არ გამოდიხარ, სიტყვა აღარ არის, და შემდგომ კადრი გადადის ფეხბურთელზე ბუდუ ზივზივაძეზე, სადაც ის ადგილს იცვლის და იქნება შთაბეჭდილება, რომ თითქოს დიმა ობოლაძე არაძლევს მას საშუალებას სიტყვით გამოსვლის. აღსანიშნავია ის, რომ ეს ამ ზეიმის ჩვენება მიმდინარეობდა პირდაპირ ეთერში, საერთო პირდაპირ ეთერი იყო ყველა ტელევიზიის, მათ შორის ევრონიუს ჯორჯიაში, და ჩვენც გადავამოწმეთ, იყო თუ არა ეს სიმართლე. როგორც ხედავთ, ბუდუ ზივზივაძე დგას ლაშა-დვალის გვერდით და სიტყვით გამოდრის ამ დროს ეროვნული ნაკრების კაპიტანი გურამ კაშია, და სწორედ ამ მომენტში ისმის დიმა ობოლაძის ეს კომენტარი, რომელიც სცენის სხვა კუთხეში დგას და გადახრილი არის, როგორც ხედავთ, და შემდგომ კადრი გადადის ბუდუ ზივზივაძეზე, და როგორც ხედავთ, მათ შორის არის ძალიან დიდი დისტანცია და ასეთი კომუნიკაცია მათ შორის სცენაზე არ მომხდარა, თუმცა მიუხედავად ამისა, ძალიან ვირუსულად გავრცელდა ეს ვიდეო. თქვენთან შეგიძლიათ ამ ინფორმაციის გადამოწმება, რადგან Facebook-ზე პირდაპირ ეთერს არაერთი ტელევიზია აჩვენებდა. მოგვიანებით ინფორმაცია ამის შესახებ ასევე Instagram-ზე გამოაქვეყნა დიმა ობოლაძემ, ჩაწერა ვიდეო, სადაც ის ამბობს, რომ ასეთი ტიპის კომუნიკაცია მას ბუდუ ზივზივაძესთან არ ჰქონია, და სავარაუდოდ ეს კომენტარი მან უთხრა ფედერაციის პრეზიდენტს ლევან კობიაშვილს, თუმცა რაც ხება ბუდუ ზივზივაძეს, მისი თქმით, ასეთი კომუნიკაცია არ მომხდარა ფეხბურთელთან, და შემდგომ Facebook-ზე თავად ბუდუ ზივზივაძის მამამ, კახა ზივზივაძემ დაწერა, რომ ჰკითხა ამის შესახებ ფეხბურთელს, რაზეც ბუდუ ზივზივაძემ თქვა, რომ მსგავსი სიტყვები მისთვის დიმა ობოლაძეს არ უთქვამს.